გამარჯობა ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ქუთაისში მყოფებით, ფესტივალი დასრულდა. შეგვიძლია ფესტივალზე ვისაუბროთ. როგორი ფესტივალი იყო და ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს ამ ფესტივალს ქუთაისისთვის? გამარჯობა. მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ გაკეთდა ეს ფესტივალი, უკვე მეორეჯერ ჩატარდა და თავარია რომ გაგრძელდეს, იმიტომ რომ ფესტივალისტვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტრადიციას. და მნიშვნელოვანია რომ ყველა ვისაც ამის ძალა და ვალდებულება აქვს დაუჭიროს ამ ფესტივალს ხარი, იქნება ის კინოცენტრი, კულტურის სამინისტრო, ქუთაისის მერია თუ სხვა ორგანიზაციები, წელს ვიცით რომ ზოგიერთ მარ დაუჭირა და იმედია მომავალში შეიცვლება. იმიტომ რომ არაერთ ადამიანს ვიცნობ ქუთაისში, რა ფილმი გადავიღე აქ რამდენიმე წლის წინ, ადამიანებთან დავმეგობრდი და ვიცი რომ ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან უყვარს კინო და მათთვის და კიდე სხვა ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ კონდეც საშუალება რომ წელიწადში ერთხელ მაინც მოკლემეტრაჟიანი ფილმების საინტერესო პროგრამები ნახონ. ზოგადად ახლა ქუთაისში რადგანაც ვიმყოფებით, შენ შემთხვევაში განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ამ ქალაქს, ხო? რაღაც საკმაოდ ბევრი დრო გაატარე, როდესაც მუშაობდი, ხო, შენს მეორე სრულმეტრაჟიან ფილმზე. და მაინტერესებს რას ფიქრობ, ანუ ქუთაის ზოგადად დღეს რა როლი აქვს? მარტო კინოში არა, შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ. და მეორე მხრივ, აი კინოშიც ასევე რა დატვირთვა აქვს დღეს? რა მემკვიდრეობა აქვს ამაზეც? ერთი ორი სიტყვა შეგვიძლია რა თქვა? არ ვიცი, ისე რა ცოტა რთული სათქმელია ის, თუ აი რა როლი აქვს დღეს, ანუ მგონია რომ მაინც რაღაც დროის მოძრაობაში უნდა დავინახოთ ეგ რა, ანუ და ეგრე თუ შევხედოთ ქუთაის, ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო და შესაბამისად დღეს შეიძლება ვიღაცას ეგონოს რომ რაღაცეებში ნაკლებად ჩანს და ნაკლებად მნიშვნელოვანია, მაგრამ მგონია რომ თქვათ რამდენ რაღაც დრო რო გავადო უკან მოიხედებით, ისევ მივხვდებით რომ ისევ ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა იმას რომ ქუთაისი ისეთი იყო როგორიც არის დღეს. და ისევ ამას ადასტურებს ის რომ აქ იმართება სწორედ ეს ფესტივალი, აქ ვიკრიბებით, აქ გვინდა ყოფნა, აქ გვინდა ფილმების ყურება. იმიტომ რომ მის შანსს ხედავთ რომ აქ რაღაც გადაკვეთები მოხდება, რომლებიც შეიძლება სხვაგან არ მოხდეს. და ეგ რა თქმა უნდა დაკავშირებულია იმ ტრადიციასთანაც, რომ ვიცით, რომ ძალიან ბევრი რაღაცა დაიწყო აქ, მერე ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ეგ მოლოდინიც და ეგ რაღაცა განზრახვაც არის, მგონია, იმაში, რომ ეს ფესტივალი სწორედ აქ გაკეთდა. ანუ ამ ფესტივალის სპეციფიკა ის არის, რომ მოკლემეტრაჟიანები უფრო მოკლემეტრაჟიან ფილმებს უყურებთ, ხო? და ასევე შენ გარდა იმისა, რომ ჟურის წევრი იყავი და ვორკშოპს ატარებდი, ასევე შენი ფილმები ნახეთ, ქონდა ამის შესაძლებლობა. ანუ შენ გაქვს ერთი მხრივ მოკლემეტრაჟიანი ნამუშევრები და ასევე სრულმეტრაჟიანი. აი ამ ორ შორის როგორ შეადარებდი ამ ორ ფორმატს და აი მოკლემეტრაჟიანი როგორია, რასთან არის დაკავშირი, რა სპეციფიკა არის მასში ამ ფორმატში მუშაობისას? შეიძლება ეგ არის ჩემი აზრით ერთ-ერთი პასუხგაუცემელი კითხვა, რაზეც ფიქრის არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოკლემეტრაჟიანი ფილმი კეთდება. განსაკუთრებით სტუდენტობის დროს სტუდენტები მოკლე ფილმს აკეთებენ. და ხშირად ჩანს ხოლმე რომ ამ ფორმის თქვა სპეციფიკაზე და იმაზე თუ რა განასხვავებს ამას ამ მოკლე ფორმას სრულმეტრაჟიანი ფილმების ფორმისგან, ხშირად არ არის ხოლმე ნაფიქრი. მე ახლა მგონი ორი წელი მქონდა საშუალება რომ ჯიპაში აი მოკლემეტრაჟიანი ფილმის კურს ვატარებდი და იქ მეც რომ მივედი, ანუ ორივე წელს ეგეთი კითხვით ვიწყებდით ხოლმე აი რაღაც სწავლას და ამ კითხვას მეც ვცდილობდი რომ ჩემთვისაც გამეცა პასუხი და სტუდენტებთან ერთად ამაზე ვფიქრობდით ხოლმე, რა არის საერთოდ მოკლემეტრაჟიანი ფილმი და რა განსხვავება არის თქვათ მასსა და სრულმეტრაჟიან ფილმებს შორის, იმიტომ რომ ხშირად პრობლემა არის ხოლმე მოკლემეტრაჟიან ფილმებში, რომ
მისი ავტორები ცდილობენ გააკეთონ იგივე რასაც თქვათ უფრო გრძელი ფორმის ავტორები აკეთებენ, უბრალოდ შემჭიდროვან დროში. და ხშირად ეს არ გამოდის, იმიტომ რომ დრო არის ფილმში გადამწყვეტი და შესაბამისად თუ სხვა დროით მუშაობ, ესე იგი ფორმატი სხვა უნდა იყოს. დრამატურგიაც და ყველაფერი, ანუ ჩემი აზრით ხშირად არის ხოლმე ეგ შეცდომა, რომ მოკლე ფილმებს აღიქვამენ როგორც დიდი ფილმის პატარა ვარიანტს, ან უმცროს ძმას, არადა არანაკლებად საინტერესო, მნიშვნელოვანი და თქვა დიდარი შეიძლება იყოს მოკლე ფილმი, ანუ მოკლე დროში გამოხატული რაღაც ამბავი, ან რაც უნდა ავტორს ის, მაგრამ გამოხატული სწორე ფორმით, იმის მიხედვით თუ რატო ჭირდება ამ ფილმს ამდენ დრო. საერთოდ ეგ დაყოფა ხო სრული და მოკლე და ასე შემდეგ, ეს თეორია, რომელიც მხოლოდ ინდუსტრიაში ჭირდება, იდეაში ფილმი უნდა იყოს იმ სიგრძე, რამ სიგრძეც უნდა იყოს. ზოგ ფილმი 5 წუთი ჭირდება, ზოგს 25, ზოგს 7 საათი. შესაბამისად, როცა ჯერ ფორმატზე იწყებს ადამიანი ფიქრს და მე ამ ფორმატს არგებს უკვე თავის ამბავს, მე მათ ხდება ხოლმე რაღაც შეცდომა. სამწუხაროდ ხშირად ხდება ეგ, იმიტომ რომ ანუ მაგალითად ფესტივალს უნდა მოარგონ. მაგალითად კანის ფესტივალი არიღებს 15 წუთზე მოკლე სექციაში მეტ ფილმებს, ხო? და უკვე ხშირად მერე სიტყვაზე ადამიანი პროდიუსერები იწყებენ უფრო ფიქრს იმაზე, რომ აი თავიდანვე იწყებენ, რაც ალბათ პრობლემაა. იგივე ხება სრულმეტრაჟიან ფილმებს, ანუ რაღაცა ალბათ 60 წუთის ქვემოთ უკვე აღარ ითვლება თქვა სრულმეტრაჟიანად და თულია მე ეს ფილმები მოხდეს კინოში ან მოხდეს ფესტივალებზე. რაც ხო, ანუ მაგას ვამბობდი, რომ რაღაცა ამ კინო ინდუსტრიის მოგვნილი რაღაც წესებია, რომლებიც მხოლოდ ვარყოფით გავლენას ახდენს იმაზე, თუ როგორ კეთდება ფილმი. მაგალითად ძალიან დაჩაგრული არის, ვიცით, აი რაღაც საშუალო ფორმატის ფილმები, ხო, აი 45 წუთიან ფილმს რო აკეთებ, ძალიან რთულია რომ მე ვინმე საჩვენო, იმიტომ რომ არც მოკლე ფილმების ფესტივალებს უნდათ, არც სრულმეტრაჟიანი ფილმების ფესტივალებს უნდათ და ბოლბოლ გამოდის რომ არავის არ უნდა, არადა 50 წუთიანი ფილმი შეიძლება იყოს ძალიან კარგი. შენ კონკრეტულ ერთ ფილმზე მინდა კითხო, რომელიც იყო წარმოდგენილი აქ, დაკვირვება ლურჯ წერტილზე, ხო, ქართულად, ხო, ეგრე. ეს ვოიაჟერის ფოტოს რეფერენსი არის და კალს, რომელიც კალს ეგემა პოპულარიზაცია უკეთ, ხო? ანუ როგორც ჩემი წაკითხვა რაც იყო, შენ ერთ-ერთი ეპიზოდი აჩვენე, ხო? იმისა რა შეიძლება დაინახო, ანუ აი რა შეიძლება დაინახოს ადამიანმა, რომელიც უცხო სიტყვაზე უცხო პლანეტელი არსებობს, რას დაინახავს? იმას დაინახავს, რასაც რაც ჩვენ შენ გვიჩვენე თუ სხვა თუ ეს ერთ-ერთია რაც შეიძლება. ხო, ანუ უამრავი რაღაც შეიძლება ხო დაინახო, მაგრამ ეგ იყო ალბათ რაღაც ერთ-ერთი ზერა, ასე თქვა. დამკვირვებლის. ან ცოტა ხან თუ მაგის საშუალება გაქვს რომ სხვადასხვა ადგილებს დააკვირდე და კოსმოსში თუ დედამიწაზეც მოხვდი და ერთ კონკრეტულ ამბავსაც არა ხო რაღაც ერთ კონკრეტულ სიურცეს და ერთ კონკრეტულ ადამიანს წაყევი, შეიძლება ეგეთი რაღაც ნახო. იგივე ფილმში იყო ერთი კადრი, არ ვიცი ახლა როგორ აქვს ნა ეს რო ტრიალებს ფორმალი. და მე აზუმებ, ხო? ეგ ხო რეალურად ერთი კადრია გადაღებული და მე აზუმებ და გამოსახულება რეალურად ჭალებში რო თქვა ფუჭდება, ხო? Low definition-ში გადადის. და კიდე თქვი ეგეთი რაღაცა Q&A-ზე, ხო? რომ გავლენა იქონი იმამ რომ მაგალითად ბავშვობაში უყურებდი ერთი ადამიანის გახმოვანებულ ყველაფერს, ხო? რუსულ თარგმანზე როდესაც ყო. აი და ამადავა ფიქრა რომ რამდენად მოქმედებს ზოგადად, შეიძლება რიტორიკული კითხვა არ ვიცი, მაგრამ რამდენად მოქმედებს ზოგადად ტექნოლოგიური მიმღებლობა რაღაც, ხო, რაღაც ახალი წესები, იგივე low definition-ი მეჩვენება, რომ ძალიან მიღებული ფორმა ხდება დღემდელს, იმიტომ რომ რაღაც ვეჩვევით, ხო, ამას და ან ის რომ მაგალითად გახმოვანება იყო ეგეთი, ხო, იმიტომ რომ რაღაც გავლენა მოახდინა, მე ეს ასახავს პოულოს ავტორებში. ანუ როგორ რამდენად ცვლის ტექნოლოგია ან რაღაცა მსგავსი რაღაცები, აი მაგალითად ქვეყანა, მთელი ქვეყანა უყურებდა ერთმას, რამდენად ცვლის ტექნოლოგიები ავტორს შენია, რამდენად მოქმედებს ავტორზე. ხო, ან პირველი ფილმიდან მომენტს რაც შეეხება ზუმს,
ანუ ეგეც დაახლოებით იგივე მომენტია, ხო? ანუ არის კადრი და რომელზეც ანუ მე თვითონ ფაინალ კატს ქონდა რაღაც ეგეთი ის ანუ დაახლოებით მოგვიანი ერთ ჯერზე 100 მაგათ აზუმებს, ანუ უკვე ციფრულ ზუმს ვამბობ. და ნუ მე შეგიძლია თქვა, მეც არ გიზომებს, მაგრამ შეგიძლია დააექსპორტო და მე კიდე 100 ჯერ მიახლო, დააექსპორტო კიდე 100 ჯერ მიახლო და ნუ დაახლოებით მაშინ ვახსოვს რომ იმ ერთ კადრზე ანუ მე რო ვითვლი და ანუ მილიონ მაგი მიახლოვება იყო, ანუ დაახლოებით 1 პიქსელამდე მიდიხარ რა, რო იდეაში ისე ახლოს მიდიხარ, რომ ტელეეკრანზე დაახლოებით 1 ცალი პიქსელი რჩება, ან კიდე უფრო ნაკლები. და ნუ ეგ ინტერესი იყო ჩემს ისედაც, რომ ერთის მხრივ რაღაც ეგ ფილმიც როგორ იწება, რომ ვარსკვლავებია და მე თქვა დედამიწაზე რა ხდება, იმას ვაკვირდებით. ეგეთი მიახლოვება ამანდაც და თვითონ თემატურადაც ანუ რაღაცა ძალიან დიდი და ძალიან მცირე რომ შეიძლება ერთ და იგივეს გვიყვებოდეს, ან ერთმანეთს გვიყვებოდეს თქვა რაღაცებს. და ეგ მაინტერესებდა თანდროანუ რომ სადამდე შეიძლება ახლოს მისვლა და თუ შეიძლება ის ერთ თქვა 1 პიქსელი თავისთავად საინტერესო იყოს. ან როგორც ერთი ვარსკვლავი შეიძლება თუ არა მთელ ამ სამყაროში საინტერესო იყოს თქვა. და ტექნოლოგიები ხო, ნუ როგორც შენ თქვი ძალიან ისეთი კითხვა რა დღეს, იმიტომ რომ ერთის მხრივ გასაგებია რამ ხელა უპირატესობას გვაძლევს და რამ ხელა შესაძლებლობებს. მეორეს მხრივ ისიც ვიცით რამდენ რაღაცაში ხშირად ხელს გვიშლის. არ ვიცი, მე მაგალითად ხაი ტელეფონი რომ აქვს, ვიცი რომ ანუ ჩემზე იმდენად უარყოფითად მოქმედებს, რომ ვიცი რომ ეს რო არ მქონოდა აი ფილმი რომელსაც ხოლმე ვაკეთებ, იქნებოდა უკეთესი რა, ანუ ზუსტად ვიცი. იმიტომ რომ ის დრო, რასაც მე ამაში ყურებაში ვატარებ, ეხა აქამდე ვატარებდი ხოლმე გარემოს დაკვირვებაში და ძალიან ბევრ რაღაცას ვხედავდი და ვსწავლობ. ძალიან ბანალური, მაგრამ ძალიან ისეთ პირდაპირ მაგალითია მისი, რომ მე ჩემი პირადი რა. ფირზე მინდა კითხო, ანუ ერთ-ერთ ფილმში იყო ნაწილობრივ მოკლემეტრაჟიან გულისხმობ ფირი გამოყენებული. და ნუ შენს სრულმეტრაჟიანშიც ფირი დიდ როლს თამაშობს. ანუ შენი აზრით შეუძლებელია ზოგადად ციფრულით მიღწევა იმ გამოსახულების, რომელიც ფირზე არის, თუ შესაძლებელია? ცირა, ხო, მაგას ბევრი მსჯელობს და მეც ესე ჩამოყალიბებული პასუხი არ მაქვს. თითქმის დარწმუნებით ვიცით, რომ აი გამოსახულების მხრივ ძალიან თუ ბევრი იმუშავე, თვალმა შეიძლება ერთ შეხედვით ვერ გაარჩიოს. ანუ ციფრულია თუ ფირზე გადაღებული, თუ დაჯდა ვთქვათ პროფესიონალი და მაგმიზნით დაჯდა ვთქვათ ფერის კორექციის მაგიდასთან, რომ ციფრული გადაღებული მიამსგავსოს ფირს. და შეიძლება ბევრი პროფესიონალიც კი ვერ მიხვდეს მერე ის ვთქვათ ფირია თუ ფირზეა გადაღებული თუ ციფრულ კამერაზე, მაგრამ მაინც სხვა რაღაცაშია საქმე და ალბათ იმაში თვითონ გადაღების დროს რა ხდება და გადაღების დროს რა რჩება ფირზე. და მაგ დროს ანუ რა, მე მაინც მგონია ხოლმე, რომ გარდა იმისა აი სუბთა ვიზუალურად რაც აღიბეჭდება, კიდე რაღაც ავტორის და ავტორების ემოციებსაც ინახავს. ეს მოძრავი თუ გაჩერებული კადრი იქნება, თქო ფოტო თუ ვიდეო. და მან რატომღაც მგონია, რომ ფირს ამ ავტორის ემოციების დაჭერის და შენარჩუნების მეტი უნარი აქვს. თვითონ გადაღების კი არა, სულად ფილმის მუშაობის პროცესში, ხო? ანუ შენ ბევრი როლი გაქვს, როდესაც რაღაც ფილმზე მუშაობ, ხო? ანუ ოპერატორიც ხარ ზოგიერთ შემთხვევაში, სცენარსაც შენ წერ, მონტაჟსაც შენ აკეთებ. რომელია შენი ყველაზე საყვარელი პროცესი? ცირა, რთული სათქმელია რა. გადაღება ყველაზე ძალიან რთული დასაწყებია ხოლმე. თუმცა როცა თუ ვიწყებ და მე რაღაც დრო გადის და უკვე რაღაცნაირად თავისუფლდები და ეჩოვი მაგ პროცესს, ეგეც ძალიან საინტერესო არის.
ну рагаце кинос уцнаурбаа ро ам схвада схва рагацеების кетеба гицევს და ყველა ყველა процесс როგორც ერთის მხრივ როგორც რაღაც თავის თავაც ისე უნდა მიუდგე მაგალითად რომ წერ მე რო წერ ხომა ვთქვით რომ რაღაც მარტო იმაზე არ ვფიქრო რომ ფილმისთვის წერ არამედ წერო როგორც თქვა წერ და როგორც ტექსტიც რო საინტერესო იყოს მეორეს პრო ყოველთვის უნდა გახსოვდეს რომ ეს თავის თავად არაფერი არ არის და არამედ რაღაცისთვის კეთდება და აი რაღაც ორმაგი სახე აქვს უმაგ მუშაობას რაც საინტერესოც არის და რთულიც ფორმა განაპირობებს შინაარს. მაგრამ ფორმა ყოველთვის განაპირობებს შინაარს. და ეგეც ხო ხო ესეთი საკითხია, რაზეც ბევრი შეიძლება ილაპარაკო, მაგრამ რაღაც ეთიკური გადაწყვეტილებები და მორალური თუ რაღაც დრამატურგიული გადაწყვეტილებები მიიღება მაინც რაღაც სადღაც პრაგმატულ დონეზე და შენ შეიძლება გინდოდეს რომ ეს რაღაცები ესე და ესე გააკეთო მაგრამ ის ფორმა რომელშიც მუშაობს ადამიანი ასევე შეიძლება საკმაოდ პრაგმატული აზროვნებით იყოს მიღწეული მაგრამ მაინც მეტად ინტუიტიურია და მეტად უფრო მეტად გამოხატავს ბოლო-ბოლო ხშირად იმას, რაც შენ სინამდვილეში გინდოდა და რასაც რეალურად გრძნობდი. ანუ მაინც ბოლო-ბოლო მე მგონია ხოლმე რომ ფორმა არის ის, რაც ტყუილის საშუალებას არ გაძლევს. და ბოლო კითხვა უნდა დაგისვა, იმიტომ რომ ფესტივალზე თქვიეს დაძინე ჩემი მოცნება არის დავაძინე მაგრამ დაძინებაში რას გულის ხო მაინც ცირა ეგ ხა ცოტა ისე ნახევრად ხმრობით იყო თქვენ მაგრამ ზოგადად აი ძილის პირული რაღაც იაონანა მგონია რომ ძალიან საინტერესო ფენომენია და არა მარტო თქვა პატარა ბავშვებს ჭირდებათ არამედ შეიძლება უფროსებსაც უფროსებზეც ძალიან კარგად იმოქმედებს და ნუ მაგედა ფიქრობდი ხოლმე რომ თუ შეიძლება თქვა ფილმი იყოს ანუ გასაგებია რომ თქვა მუსიკა ყველაზე ახლოს არის მაგ მიზანთან მაგრამ ისიც ვიცით რომ მაგალითად კითხვისას ადამიანები ძალიან კარგად იძინებენ და თვითონ ეგ სურათი რომ წარმოვიდგინე ერთხელ რომ ანუ ფილმი მთავრდება და დაბას ყველას ძინავს როგორც რაღაც წარმოდგენა ძალიან მომეწონა.